ვინ არის მომხრე, რომ საქართველოს აგრარულ უნივერსიტეტს გააუქმდეს ავტორიზაცია? ხოვთ ხელის აწევით დაადასტუროთ, თუ მხარს უჭერთ თქვენ ამ გადაწყვეტილებას. წინააღმდეგი ვინ არის? გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება დასაჩივრებადია. საქართველოს აგრარული უნივერსიტეტს გააუქმდა ავტორიზაცია. აღნიშნული გადაწყვეტილება ძალაში შევა სასწავლო წლის დასრულებიდან. სტუდენტები წლის ბოლომდე შეძლებენ სწავლის გაგრძელებას. დასკვნაში ასახული სტანდარტების დარღვევიდან სამი სტანდარტია შეგახსენებთ. ეს არის აკადემიური პერსონალის სტანდარტი, საგანმანათლებლო პროგრამების სტანდარტი და მატერიალურ-ტექნიკური რესურსის სტანდარტი. დარღვეულია ერთ-ერთი მაინც, ან ერთ-ერთი ინდიკატორი, მაშინ საბჭო, როგორც წესი, იღებს გადაწყვეტილებას ავტორიზაციის გაუქმების შესახებ. ძირითადად დარღვევებს შორის დასახელდა აკადემიური პერსონალის შერჩევისა და დანიშნვის საკითხი. სავალდებულო ლიტერატურის არ ქონდა, ასევე განათლების აღიარების წესთან დაკავშირებით არსებული დარღვევები. საუბარია სტუდენტთა სტატუსის შეწყვეტის, შეჩერებისა და შეცვლის საკითხზე. ერთი რაც ნათელია, ჩვენ არ შევეგუებით ამ გადაწყვეტილებას და ვიბრძოლებთ, რომ აღვიდგინოთ ეს სტატუსი. სტუდენტები მიმართავთ განათლების ministrs თხოვნით, რომ ის უშუალო შეერთოს ამ პროცესში, რადგან ჩვენ თვით რომ დღეს საბჭო მიიღო არ ობიექტური გადაწყვეტილება და ეს საბჭო ექვემდებარება განათლების სამინისტროს. განათლების ministri აუცილებლად უნდა მოვიდეს აგრარულ უნივერსიტეტში, გაგვესაუბროს სტუდენტებს, შეამოწმოს იქ არსებული სიტუაცია და მოგცნოს საშუალება 3000 სტუდენტს გავაგრძელოთ სწავლა აგრარულ უნივერსიტეტში. ძალიან სამწუხაროა, რომ საბჭომ რეალურად არ შეისწავლა ის საკითხი, რომ აგრარული უნივერსიტეტი აკმაყოფილებს განათლების ხარისხიდან სადმე წაყენებულ ყველა მოთხოვნას. საბაბად გამოიყენა რა ტექნიკური უზუსტებები თუ ტექნიკური შენიშნები და უნივერსიტეტს გაუქმა ავტორიზაცია. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება. ბუნებრივია, ჩვენ ამ გადაწყვეტილებას გავასაჩივრებთ. იმის გამო დახურეს რეგიონში საუკეთესო ან ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტი, რომელსაც ბიბლიოთეკაში არ გააჩნდა წიგნი, რომლის საგნის სწავლას ჯერ არ დაწყებულა, რომელიც პროექტში დევს და სამომავლოდ 2013-დან 2014 წელს უნდა ისწავლოს. ეს არის ყველაფერი აბსურდი. ამ უკანონო, სრულიად დაუსაბუთებელ და სამართლმსხვინო გადაწყვეტილებას გავასარჩევთ სასამართლოში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სასამართლო აღმოჩნდება თავის სიმაღლეზე და მიიღებს სამართლიან გადაწყვეტილებას.